Კოლეგებო, მოგესალმებით. Კორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს ხდომა. Რამდენიმე საორგანიზაციო საკითხს გაგაცნობთ თავდაპირველად. Უპირველეს ყოვლისა, თქვენი თვით რომ ჩვენ საგაზაფხულო სესიის ფარგლებში მივიღეთ პაკეტი დაგროვით პენსიის შესახებ კანონში ცვლილების თაობაზე. Ამაზე ქალბატონ სალომე ზურაბიშვილისგან მოგვიდა წერილი, რომ ის არც ხელს აწერს და არც მოტივირებული შენიშვნებით აბრუნებს ამ კანონს. ანუ ვეტო არ არის, ასე ვთქვათ, და შესაბამისად მოტივირებული შენიშვნები არ არის. Ну იმის გათვალისწინებით, რაც ჩვენ ვიხილეთ წინა ვეტოებთან დაკავშირებით, რომ არგუმენტად იმიტომ იყო მოყვანილი, როგორც ჩანს ამ ჯერზე, იმიტომ არგუმენტით არ სურდა ქალბატონ სალომე საპარლამენტო დივანს მოსვლა პარლამენტში და ამიტომ უბრალოდ ხელი არ მოაწერა მას. აქედან გამომდინარე, საქართველოს კონსტიტუციის თანახმად მე მოვაწერ ამ კანონს ხელს დღეს და შესაბამისად შევა ძალაში გამოქვეყნების თანავე. ერთი საკითხი. მეორე საკითხი შეეხება ჩვენს მუშაობის გრაფიკს. იცით, რომ დღესაც განვიხილოთ რამდენიმე საკითხი არის შემოსული. Мат შორის და დაინიცირდა ამნისტიის პროექტი, რომელიც გვინდა რომ პირველი მოსმენით უკვე მივიღოთ და საშემოდგომო სესიის ფარგლებში უკვე მესამე მოსმენით დავხუროთ. არის სხვა საკითხები, მათ შორის გენერალური პროკურორის არჩევა. ამიტომ ჩვენ მომავალ კვირას დაგვჭირდება რიგარეშე სესია შესაბამისად ხდომები, ამიტომ გთხოვთ რომ იყოთ ამ ხრი მომზადებული, სავარაუდოდ ხუთშაბათი, პარასკევი 18-19 ივლისი იქნება რიგარეშე სესია. ამიტომ პარლამენტის წევრებს, მათ შორის ვინც ჩვენ გვისმენს, თქო რომ იყვნენ ყურადღებით დროულად ვაცნობთ უკვე კონკრეტულ თარიღებს. ბატონ იაგო ხვიჩიოს, თქო. მოგესალმებით კოლეგებო. ბატონ შალვა, თქვენ ახსენეთ ეს საკითხი და ამიტომ მეც მომეცა საშუალება, რომ მიუხედავად ცოტა დღის წესრიგი დღეს არ არის გათვალისწინებული ამნისტიის კანონპროექტთან დაკავშირებით. თქვენი გაცხადებული პოზიცია არის, რომ პირველი მოსმენით მიიღოთ ახლა და მე შემდგომაზე მიიღოთ დანარჩენი ორი მოსმენით. მე მაქვს ესეთი არგუმენტი, რომ ამ ამნისტიას რო წაიკითხავს ხალხი, არსებობენ ადამიანები, რომლებმაც იციან, რომ მისი ამოქმედების შემთხვევაში გარეთ უნდა იყვნენ, ანუ ციხიდან გამოდიან. და იქნება დაგვესრულებინა ახლანდელ იქნება დაჩხარებული წესი, იქნება დაჩხარების გარეშე, მაგრამ სექტემბრამდე იქნება არ მიგვეტანა ეს საქმე, იმიტომ რომ ფაქტობრივად ადამიანმა იცის, რომ წაიკითხა კანონპროექტი და ორ თვეში ამოქმედდება, გარეთ არის რეალურად კანონპროექტის მიხედვით, მაგრამ ორი თვე მაინც ციხეში უწევს ჯდომა. ხო და თუ ამ ხალხს ამნისტიას უცხადებთ, ხა ამნისტიის მე ტექსტზე შეგნებულად ამ წუთას არ ვლაპარაკობ და შინაარსზე, უბრალოდ პროცედურულად მის ამოქმედებასთან დაკავშირებულ საკითხებს საუბრობ მხოლოდ ბიუროს ფორმატში. მაგრამ იქნება ვიფიქროთ იმაზე, რომ თუ საჭირო გახდა ახალი კიდევ რიგარეშე შეცდომა მოვიწიოთ, რაღაცა ვქნათ, მაგრამ ზოგადად ეს პროცესი მორჩეთ ზაფხულში. თუ რამე დარჩენილია სადისკუსიო, თქვათ ახალი კანონი დავაინიცირებთ და სექტემბერში მაგაზე დავიწყოთ მუშაობა, მაგრამ ახლა ადამიანებს ეუბნებით, რომ სექტემბრიდან გაგიშვებთო და თუ უშვებთ, ვარემ მოდი ზაფხულის ოჯახში გავატარებინოთ. ეს არჯობია. მადლობა. კი ბატონ, კიბას უპრეს ყოველსა ვინაიდან ეს ახალი კანონია დაჩქარებული წესით ვერ იქნება განხილული, ამიტომ სუფთა პროცედურულად ამას სჭირდება მინიმუმ 3 კვირა, რაც გულისხმობს რომ ჩვენ აგვისტოს შუა რიცხვებამდე ან ბოლომდე ადრე ვერ მივიღებთ, ასე ვთქვათ, იურიდიულად ვერ შეძლებთ მიღებას და იმ გრაფიკით რომელიც ჩვენ მივიდივართ, სექტემბერი არის განსაზღვრული. დიახ, და ხო სექტემბერი არის განსაზღვრული, ასევე შეიძლება ხო ვეტოც იყოს გამოყენებული. ეს ერთი. მეორე, თავად ეს ამნისტია ახლა გუშინ ბატონმა რატიმ ამასთან დაკავშირებით ისაუბრა შინაარსობრივად, რაც შეეხება მე წეღან მედიასთანაც განმარტებები გავაკეთე, კიდევ ერთხელ მინდა საზოგადოებისთვისაც განმარტების გაკეთება. ეს არის, მინდა უპირველეს ყოვლისა ვისარგებლო ამ შემთხვევით და უპირველეს ყოვლისა მადლობა გადავხადო ბატონ რატის და ადამიანის უფლებათა კომიტეტს, რომელმაც ამ მოამზადა ეს პროექტი და მადლობა გადავხადო საქართველოს მთავრობის წარმომადგენლებს, პროკურატურის წარმომადგენლებს, რომელთან თანამშრომლობითაც ხდებოდა ამ ამნისტიის აქტის შემუშავება. და როგორც ითქვა, ეს არის საკმაოდ დაბალანსებული ამნისტიის აქტი, რომელიც ერთის ხრივ არის მცდელობა იმის, რომ პირველი ნაბიჯი იქითკენ, რომ ის განაცხადი, რაც პრემიერ-მინისტრმა მისი არჩევის დღეს და შემდეგ უკვე წლების ანგარიშთოს გაიმეორა და არის ჩვენი პოლიტიკური გუნდის სურვილი, ეს მიზანი შესრულდეს, რომ ჩვენ
პირველი ნაბიჯი გადავდგათ პენიტენციურ დაწესებულებაში პატიმართა რიცხოვნობის შემცირების ხრივ და ჩვენ გარკვეულწილად ვთქვათ რაღაც შიდა მიზანის დასახული გვაქვს, რომ დაახლოებით ერთი საბოლოო ჯამში ერთი მესამედით შემცირდეს საერთო რაოდენობა პენიტენციურ დაწესებულებაში მყოფი პირებისა. ამ ამნისტიით, პირველი, რომელიც არის პირველი ნაბიჯი, დაახლოებით 10%-მდე მჟავდებულს ან პატიმარს შეეხება დაუყოვნებლივი გათავისუფლების სახით და საერთო ჯამში შეეხება პატიმრების 1/3-ს სხვადასხვა სახით, იცით რომ სხვადასხვა ფორმა, ასე ვთქვათ, შედეგი არის გათვალისწინებული, არის დაუყოვნებლივი გათავისუფლება, ერთი განახევრება, ერთი მეოთხედით შემცირება, ერთი მეექვსედით შემცირება და ჯამში ეხება 300-მდე მუხლს, სწორად მახსოვს. ამიტომ ამ ხრივ მიუხედავთ იმისა, რომ საკმაოდ დაბალანსებული არის, არის ასევე მასშტაბურიც და ამ ხრივაც მნიშვნელოვანი არის, რომ განვიხილოთ თავად ეს მუხლებიც და საზოგადოების აზრიც იყოს აქ გათვალისწინებული. ერთის ხრივ შინაარსობრივი განხილვის და მეორე ხრივ სუფთა ტექნიკურად ჩვენ ყველაზე მეტი ერთთვიან სხვაობას მოგვცემ და ამ კანონის საბოლოო ჯამში მიიღება, ვთქვათ, აგვისტოში იქნებოდა ეს თუ სექტემბერში. ამიტომ დიდ სხვაობას ეს ტექნიკურადაც არ იძლევა, მაგრამ მეორე ხრივ ეს არის, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი ნაბიჯი. კარგი, თუ ამ შინაარსთან უღარ შევალთ, ამიქსურთ განსაკუთრებული ისმენთ. არიქით ამინდოში. კარგი, მოგეთ ხომ მოგიწოდეთ თუ ჩაერთოთ განხილვაში ამ ამნისტიის პროექტის, თქვენ როგორც განაცხადეთ, დაინიცირებული არის, თუმცა ორ შაბათს გვექნება ბიურო ბარემ აქვე ვიტყვი და ორ შაბათის ბიუროზე გამოვა ეს კანონპროექტი და შემდეგ კომიტეტებში გადაინაცვლებს და განხილვები გვექნება. Так, ხო, კიდევ ერთხელ გამეორდები რიგარეშე სესია დაგვჭირდება. ეხლა მიუბრუნდეთ ჩვენს დღის წესრიგს. ახალი საკანონმდებლო ინიციატივები პენიტენციურ კოდექსში ცვლილების შეტანის შესახებ. აღნიშნულთან დაკავშირებით მანამ კომიტეტს დავასახელებდი, ერთი ინფორმაცია მინდა მოგაწოდოთ, თქვენ მოგეხსენებათ, რიგარეშე სესია არის არასასესიო პერიოდია, ჯერ რიგარეშე სესია მოწვეული არ არის, შესაბამისად განხილვის ვადების დინება არის შეჩერებული და ერთადერთი ვისაც შეუძლია განხილვის ვადების განახლება ბიურო, აქედან გამომდინარე ჩვენ კომუნიკაცია ჰქონდა ინიციატორებთან და ისინი გვთავაზობენ, რომ პენიტენციური კოდექსის განხილვა დაიწყოს დღე, ესე ვთქვა, დღეიდან იმ ვადების გათვალისწინებით, რაც რეგლამენტით არის მოცემული და აქ თხოვთ ამაზე ბიურო მიიღოს გადაწყვეტილება, თან წამყვან კომიტეტად განსაზღვროს იურიდიულ საკითხთა კომიტეტი. კი ბატონო, იურიდიულ საკითხთა კომიტეტი იქნება და ბიუროს თხოვ გადაწყვეტილებას, რომ დღეიდან დაიწყოს განხილვის ვადები. შემდეგი, საქართველოს და რეკონსტრუქციისა და განვითარების საერთაშორისო ბანკს შორის საცხო შეთანხმება. საფინანსო საბიუჯეტო წამყვანი გარემოს დაცვის დარგობრივი და საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის სავალდებულო დასკვნისთვის. კი ბატონო, შემდეგი, საქართველოს და ევროპის საინვესტიციო ბანკს შორის ფინანსური ხელშეკრულება. საფინანსო საბიუჯეტო აქაც სამყარო, დარგობრივი რეგიონული პოლიტიკის კომიტეტი და საგარეო ურთიერთობათა სავალდებული. კი ბატონო, შემდეგი, რეკონსტრუქციის საკრედიტო ბანკსა და საქართველოს. აქაც იგივე კომიტეტები, რაც დავასახელე წინაზე, სამყარო და სავალდებულო სტატუსი. რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, საპროკურორო საბჭოს მომართვა საქართველოს გენერალურ პროკურორის თანამდებობაზე ასარჩევად გიორგი გაბიტაშვილის კანდიდატურის წარდგენის შესახებ. იურიდიულ საკითხთა კომიტეტს განსახილეთ. ცენა იურიდიულ საკითხთა კომიტეტს. და ამ კანდიდატურის განხილვაც შესაბამისად რო დაიწყოს კომიტეტმა ამაზე. კი ბატონო, ახაც ხოთ გადაწყვეტილებას, რომ დღეიდან დაიწყოს ვადები. კი ბატონო. შემდეგი, დაგროვეთ პენსიასთან დაკავშირებით გაგაცანით უკვე სალომე ზურაბიშვილის წერილი. მესამე, მეოთხე, მეხუთე, მეექვსე და მეშვიდე და მერვე საკითხები არის ცნობად მისაღების საკითხები, ანგარიშებია სხვადასხვა თხოვთ გაიცნოთ. მეცხრე, მეათე, მეთერთმეტე, მეთორმეტე, მეცამეტე, მეთოთხმეტე საკითხები არის საინფორმაციო ხასიათის და ამასაც თხოვთ გაიცნოთ. მეთხუთმეტე საკითხი გახლავთ იურიდიულ გახლავთ საკანონმდებლო წინადადებას სამართლის კოდექსში ცვლილებასთან დაკავშირებით. რომელიც იურიდიულ საკითხთა კომიტეტს გადაეცემა, მე-16 ასევე საკანონმდებლო წინადადება პროკურორების დანიშნვის წესის შესახებ, რომელიც ასევე გადაეცემა იურიდიულ საკითხთა კომიტეტს და დასამტკიცებლად წარმოგენილი არის ხაზინარათა საბჭოს გადაწყვეტილება ნომერი 486-ი, თხოვთ დავამტკიცეთ. კარგი, სხვა საკითხები თუ არ არის, ჩვენ ორ შაბათს 3 საათზე ან ხო
ხო, ნუ სავარაუდო 12 საათზე პრინციპში ვინაიდან ახლა არასოციო პერიოდში ვარ, თორშაბათს 12 საათზე გვექნება სავარაუდოდ ბიურო, ზუსტ დროს მაინც გაცნობეთ დამატებით და ასევე გთხოვთ რომ მომავალ კვირისთვის იყოს მზად ოფნაში რიგარეშე სესიისთვის დღევანდელი ბიუროს ხდომა დახურულია.